საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ბათუმის საკრებულოს კონტროლის მექანიზმს უწუნებს. ორგანიზაციის შეფასებით წარმომადგენლობით ორგანოს არ აქვს პრაქტიკა თანამდებობის პირებს თუ მუნიციპალური ორგანიზაციების თანამშრომლებს ანგარიშები მოსთხოვოს და ამისთვის სპეციალური სხდომები ჩანიშნოს. გამჭვირვალობა საქართველოს კვლევაში ასევე აღნიშნავს, რომ სხდომებს ფაქტობრივად არესწრებიან რიგითი მოქალაქეები, რომ გენდერული საბჭო ხარვეზებით მუშაობს და ქალების გაძლიერებისთვის არაფერი კეთდება. კვლევის ავტორი ხაზუს უსვამს იმ გარემოებასაც, რომ საკრებულოს წევრებს არ მოუხდენიათ რეაგირება ბათუმის მერის მოულოდნელ გადადგომასთან დაკავშირებით. კვლევის შესახებ უფრო ვცლად დღის მთავარ გამოშვებაში გიამბობთ. საკრებულო არის ძალიან სუსტი მაკონტროლებელი მერის მერის და ზოგადად აღმასრულებელ გოლში შემოვალი სხვა სტრუქტურების, ისეთი როგორიც არის არასამწარმო იურიდიული პირები, საკრებულოს წევრებს ნაკლებად აქვთ პოლიტიკური ინტერესი გამოხატული, გულისხმობ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა უმრავლესობის წევრებს, რომ დაიბარონ სხვადასხვა საკითხის განსახილველად, როგორც მერიის თანამდებობის პირები, ასევე აიპებისა და შეპესების ხელმძღვანელები, ნაკლებად სარგებლობენ კითხვის დასმის შესაძლებლობით, ამავდროულად საგულისხმოა ის გარემოებაც, რომ მათ არც კი მოუნდომებიათ, ასე ვთქვათ, რიგარე შეცდომის ჩატარება იმის შემდგომ, რაც ლაშა კომახიძემ დატოვა თანამდებობა. უფრო აქტიურად უნდა ჩაერთოს გენდერული თანასწორობის საბჭო სხვადასხვა საკითხების განხილვაში, მხოლოდ კონფერენციებზე ან რაღაცა ტიპის ღონისძიებებზე მონაწილეობა და ჩართვა არ შეიძლება ჩაითვალოს ამ საბჭოს, ასე ვთქვათ, მუშაობის მარგი ქმედების კოეფიციენტად.